ეს ადგილი ყოფილა საკმაოდ აქტიური. აქ მიმდინარეობდა ვაჭრობა. სავაჭრო მთავარი მოედანი იყო. ეს ადგილი დღემდე ინარჩუნებს თავის აქტუალობას. საკმაოდ აქტიურია, ოღონდ არა ყიდვა გაყიდვით, არამედ ტურისტული ინფრასტრუქტურით. დღეს აქ რესტორნები და კაფეებია. დღეს ცხელა, ამიტომაც ტურისტებს ურჩევნიათ გარეთ ჯდომა ჰაერზე. საერთოდ თბილისი დაყოფილი ყოფილა სამ ნაწილად: სეიდაბადი, კალა, ისან სამგორი. ეს უკანასკნელი უკვე გარეუბნად ითვლებოდა. სეიდაბადი დღესაც ძალიან აქტუალურია. დღესაც ხალხმრავლობა აქ. ტურისტულმა ინფრასტრუქტურამ აითვისა თითქმის ყველაფერი: სახლები, ოფისები, მიწისქვეშა გადასასვლელიც კი. ქართველებმაც ამ ყველაფერს ძალიან კარგად აუღეს ალღო და აი ესეთი შვენიერი რაღაცეები გვხვდება უკვე მიწისქვეშა გადასასვლელში, მიმზიდველი. ჩამოვედით მიწისქვეშა გადასასვლელში სეიდაბადში და გვხვდება აი ესე ორიგინალურად ძალიან ლამაზად გაფორმებული მაღაზია. პრინციპში მაღაზია მუზეუმია ეს. ქართული პროდუქტი ძალიან ლამაზად აქვს შეფუთული. ნატურალური პროდუქცია მშვენიერად შეფუთული და მიმზიდველი. ჩურჩხელა, თაფლი, ყველი, ტყემალი, სუვენირები, სუნელები. სხვადასხვანაირი არყის ასორტები ბუნებრივ ინგრედიენტებზე. პრინციპში მაღაზია ქცეულია მუზეუმად. ძალიან საინტერესო მაღაზიაა. ამ ინტერიერის დიზაინერი ვინ არის? ტურისტები ალბათ აქტოვანებას ვერ მალავენ აქ რო ჩამოდიან. ხასია, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ხასია არის რაღაცა ისტორიული და ზოგის დატვირთვაც აქვს და შეუძლიათ ესე გაეცნონ ფუნქციურადაც, ანუ რასაც ხედავენ კიდევ უკვეიან იმის ისტორიას. ძალიან დიდი მადლობა. ჩაბცანდებით ნახავთ აი ამ ყოველთვის გარდა კიდევ ის ნამუშევრებია გამოფენილი და კიდევ ვერ აკავებ. თქვენ ქართულ კულტურას უწევთ პოპულარიზაციას? ძალიან კარგია, საოცარი. საოცარი და ძალიან ლამაზი გადაწყვეტილება აქვთ. თვითონ ჭაღიც კი. მეპატრონე და მომსახურე პერსონალი თვითონ ცდილობს ესე ლამაზად წარმოაჩინოს ქართული კულტურა. ეს სეიდაბადია, თბილისი. თბილისი შიგნიდან.